მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Talk to Regions სოლიდარობა მზია მაღლობელს და ყველა სინთეზის პატიმარს. ქალს გულმკერდის არეში აქვს დაზიანება, მამაკაცს კი ხელზე და სახეში გვეუბნება ახალციხეში სამედიცინო ექსპერტი დავით მერაბიშვილი გუშინ მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით. ახალციხეში 9 აპრილის ქუჩაზე საცხოვრებელ ბინაში 2 ცხედარი იპოვეს და ექსპერტიზის ბიუროში გადაიყვანეს. ამ ეტაპზე დამატებითი დეტალები ცნობილი არ არის. ჩვენი გადამღები ჯგუფი შემთხვევის ადგილზე დღესაც იმყოფებოდა, თუმცა გუშინდელის მსგავსად მეზობლები მედიასთან კომენტარზე უარს ამბობენ და მხოლოდ იმას ამბობენ, რომ მკვლელობა სავარაუდოდ გუშინ წინ მოხდა, თუმცა არც გასროლის და არც სხვა რაიმის ხმა არ გაუგიათ. გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. ეძებენ თუ არა გამოძიება საქმესთან დაკავშირებით მესამე პირს. შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩვენ კითხვებს არ პასუხობენ. რა შემთხვევაში აქვს პირს იარაღის ტარების უფლება და როგორ ხდება ამ უფლების მოპოვება? შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ გვერდზე არსებული ინფორმაციის მიხედვით ცეცხლსასროლი იარაღის ტარების ნებართვის მსურველმა სხვადასხვა დოკუმენტთან ერთად უნდა წარადგინოს ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა, ასევე შესაძლებელია იარაღის გაფორმება და მემკვიდრეობით მიღება. გარდა იმისა, ოფიციალური მონაცემებით ცეცხლსასროლი იარაღის რეგისტრაციის მსურველმა უნდა ჩააბაროს გამოცდა თავდაცვის მოკლე ცეცხლსასროლი იარაღისა და გაზის იარაღის სპორტული ცეცხლსასროლი იარაღის სანადირო ცეცხლსასროლი იარაღის წესების ცოდნაში. ქალთა მიმართ ფიზიკური ძალადობის 36 ფაქტი აღირიცხა 2025 წლის მხოლოდ 3 თვეში. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით ამავე პერიოდში ქალთა მიმართ ფსიქოლოგიური ძალადობის 171 შემთხვევა გამოვლინდა. ექსპერტების შეფასებით მონაცემები არაზუსტია, რადგან შემთხვევების ნაწილი სტატისტიკის მიღმა რჩება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გასულ წელს ქალთა მიმართ ძალადობის 1629 შემთხვევა აღირიცხა, რომელთაგან შემაკავებელი ორდერი 893-ზე გასცეს. დღეიდან 5 მაისის ჩათვლით წვიმებია მოსალოდნელი საქართველოში. ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით 2 მაისის დღის ბოლოდან 3 მაისის დღის ბოლომდე საქართველოში, ხოლო 4 მაისიდან 5 მაისის დილამდე ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში მოსალოდნელია წვიმა, ზოგან ძლიერი, შესაძლებელია ელჭექი, სეტყვა და ქარის გაძლიერება. უწყება მოსახლეობას მდინარეებზე წყლის დონეების მნიშვნელოვან მატებაზე, პატარა მდინარეებზე, წყალმოვარდნებზე და მეწყერულ ვარცოფულ პროცესებზე აფრთხილებს. პროევროპული უწყვეტი საპროტესტო აქციის 108 დღე ახალციხეში. მოქალაქეები რუსთაველის ძეგლის მიმდებარედ კვლავ შეიკრიბნენ. ისინი უკანონოდ დაკავებული ჟურნალისტის მზია მაღლობელის სინდისის ყველა პატიმრის განთავისუფლებას და ახალი არჩევნების ჩატარებას ითხოვენ. როგორც აცხადებენ, პროტესტს მანამდე არ შეწყვეტენ, სანამ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. მადლობთ რომ გვიყურებთ. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.